რაც შეეხება პირველ კითხვას, ველოდი თუ არ ველოდი, ნამდვილად ველოდი, გულახდილად გეტყვით. სამ თვეზე მეტია უკვე ვარ კამპანიაში ჩართული. 5 ივნისს დავიწყე, ძალიან აქტიური კამპანია გდანის რაიონში, გდანის ძალიან დიდ რაიონში, თავისი საკუთრივ გდანის რვავე მიკრორაიონი შედის გდანის რაიონში, მუხიანი და ავჭალა. 157000 ამორჩეველია, 300000 მაცხოვრებელია, ხო? და სამთვის გამალობაში მეწუნეთ გიორგი, შეუძლებელია, ყოველდღე მაქვს ძალიან ჭიდრო კომუნიკაცია ამორჩეველთან. დღეის მდგომარეობით დაახლოებით 7000 ამორჩეველს შევხვდი პირადად სხვადასხვა ფორმატში და შეუძლებელია, რომ მატყილებდეს ის განწყობა, რომელიც უფრო დღეს დანში. და რა არის ეს განწყობა? დაუოკებელი სურვილი და მოლოდინი ცვლილებებისა. ეს ხელშესახებია ნამდვილად. აი ახლა მე უბრალოდ თქვენი ჩართვისთვის შემოვედი დავრუნდი შტაბში, ყოველდღე ვცდილობ რომ ვიყო ახლოს ხალხთან, რათა პირადად მივიტანო სათქველი სხვადასხვა კატეგორიის ამორჩეველთან. ეს სხვადასხვა კატეგორიის ამორჩეველი როგორი არის, იცით ბატონო გიორგი? ერთი არის, რომელიც დიახაც გადაწყვეტილია უკვე და ზად არის არჩევანის გასაკეთებლად. მეორე კატეგორია ამორჩეველი არის, რომელსაც ჯერჯერობით არ მიუღია გადაწყვეტილება. არის კატეგორია ამორჩეველი, რომელსაც უბრალოდ აღარაფრის აღარ ჯერა და აღარავის აღარ ჯერა და ბუნებრივია მათთან ჭიდრო კომუნიკაცია არის მნიშვნელოვანი, რომ ადამიანმა ამ ხალხმა იწამოს ის, რასაც კანდიდატი სთავაზობს. თუმცა ნიკა უნდა გითხრათ, რომ ქვეყნება თვალსადევლებით შესახებ სამ პრეზენტაციის, რომ მაინც ძალიან დიდია პროცენტი იმ პოტენციური ამომრჩევლების, რომლებიც აპირებენ მოსვლას და გადაწყვეტილების მიღებას. 23% ჯერ არ გადაუწყვეტია, მაგრამ დიდი რაოდენობა აპირებს მოსვლას და აი მე მინდა ციფრებს რომ შევეხო და ჩვენს ფონზე ახლა ჩანს შედეგები გლდანის გამოკითხვის. ლევან კობიაშვილი, თქვენს მთავარ ოპონენტს და კონკურენტს მართველი პოლიტიკური პარტიიდან, იმაზე ნაკლები მხარდაჭერა აქვს ედისონის გამოკითხვის შედეგად, ვიდრე მისავე პარტიას თუნდაც თბილისის და საქართველოს მასშტაბით, ხო? 38%-ია საქართველოს მასშტაბით ოცნების. მას აქვს 33. რა განაპირობა? აი და ჩემი კითხვაში მდგომარეობს, რა განაპირობებს იმას, რომ თქვენ მარტო ნაციონალური მოძრაობის, ან თუნდაც ამ შეთანხმებაში მონაწილე პოლიტიკური პარტიების მხარდამჭერები კი არ აშკარად ხდებით გაძლევენ ხმას. რატომ ხარ თქვენ მათთვის ასეთი მისაზიდი კანდიდატი? ძალიან აქტიურ კამპანიას ვატარებთ გიორგი, მართა სამითვე ჯამში გამომივა 5-თვიანი კამპანია დანში და პრაქტიკულად მე ვთქვი უარი უკანასკნელი სამთვის გამოლობაში ჟურნალისტებთან ურთიერთობაზე ასეთი სტრატეგია ავირჩიე. მინდოდა რომ ეს პერიოდი აქტიური ყოფილიყავი ველზე, ბევრი თქვენი კოლეგა გავანაწყენე კიდევაც, უარს ვეუბნებოდი გადაცემებში მონაწილეობის მიღებაზე, მაგრამ მიხარია რომ ამ ყველაფერმა როგორ ჩანს გაამართა. და თავარი გამპირობებელი ფაქტორი, რამაც ერთი 10-ად გაზარდა შანსი რომ პირველ ტურში ოპოზიციამ გაიმარჯვოს გდანში, არის ერთობა რომელიც დაფიქსირდა გდანის რაიონში. მთლიანი ოპოზიციური სპექტრი შევთანხმდით ერთ საერთო კანდიდატზე და ძალიან განსხვავებული პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების შტაბები მუშაობენ ერთ საერთო მაჟორიტარზე. რატომ ვერ მოახერხეთ ეს დანარჩენ ოლქებში? ეს იყო საზოგადოების დაკვეთა თავიდან, საერთო კანდიდატი. ჩვენ სხვა ოლქების მაგალითზე ახლა სწორედ მაგას განვიხილავდით, როგორ იყოფა ხმები ოპოზიციის კანდიდატის შემთხვევაში. ჯამში კი სვლილების მომხრე გაცილებით ბევრია. როგორც რეგიონებში, ასევე თბილისში 57%-ს უნდა სხვა პარტიები იყოს მართველობაში, პარლამენტში, მაგრამ მაჟორიტარებს თუ შეხედავთ უმრავლესობა რაიონებში, აი თქვენ ხართ გამონაკლისი, სადაც პირველ ტურში მოგების შანსი გაქვთ ოპოზიციიდან. სხვაგან ეს სურათი არ არის. არა, ეს შეიძლება არის უბრალოდ ის ოლქები, რომელიც ჩვენ გამოვიკითხეთ ამაზე მეტყველებს, თუმცა ამას გარდა არის კიდევ რამდენიმე ოლქი, სადაც უკვე წინასწარი მონაცემები გვაქვს და ბოლოს გვაქვს წინა არჩევნების შედეგები, სადაც მაგალითად რუსთავში და კიდევ რამდენიმე ოლქში ოპოზიციურ კანდიდატს აქვს რეალური შანსები პირველივე ტურში წარმატების. ამ რამდენიმე ოლქის მაგალითზე ის რომ ხმები გაყო რამდენიმე კანდიდატმა, ეს ცალსახაა. რატომ ვერ მოხერხდა ეს სხვა ოლქებში? დავასრულებ, თუ გიახ გაგცეთ პასუხს, გდანზე დავასრულებ საუბარს თუ შეიძლება.
Diaha, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქაურ სინერგიას გდანში, ერთმუშტად ვართ მათთან შეკრულები და როგორც ნაციონალური მოძრაობის შტაბის წევრები, ისევე სხვა ყველა დანარჩენი ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები მუშაობენ ერთ საერთო კანდიდატზე და პლუს პირდაპირ გეტყვით გულახდილად, არც განკვირებია რომ ბატონ კობიაშვილის ქართულოცნე პარტია ქართულოცნებაზე ნაკლები ხვები და ასეც იქნება და შედეგი საერთო ოპოზიციური კანდიდატისა გაიზრდება აქ. Მე არ გამოვრიცხავ რომ 60%-ზე ნაკლები აქ უბრალოდ არ დაფიქსირდეს და ბატონ კობიაშვილი შემცდება, რატო იცით? სხვაგვარად იქნებოდა ვითარება მას შემდეგ, რაც ბატონ კობიაშვილმა 2016 წელს გდანში გამარჯვება მოიპოვა მეორე ტურით. აი როგორც თქვენ არ მისულხართ და მოსულხართ გდანში, ისე არ იყო ბატონ კობიაშვილი ნამყოფი გდანში და 4 წლის თავზე გამოცხადა და ეხა გდანის მაცხოვრებლები ყველაზე კარგი ფსაჯულნი არიან და ეს ფაქტორი ძალიან უარყოფითად მუშაობს მათ საწინააღმდეგოდ. კი ბატონო, ანუ თქვენ უშვებთ რომ სხვა კანდიდატები უკეთ მუშაობდნენ სხვა მაჟორიტარულ ოლქებში, ნიკა, თუ ეს მაინც იმის შედეგია ხმების გაყოფა, რომ ბევრი კანდიდატია სხვადასხვა ოლქში და არა ერთი? შეთანხმება ვერ მოხდა სხვა. რატო ვერ მოხერხდა? რატო ვერ მოხერხდა? რატო ვერ მოხერხდა? თქვენ კითხეთ, ნუ რაც მოხდა, მოხდა და ამაზე საუბარს ახლა არ ვაპირებ. კარგი იქნებოდა, მე მოწადინებული ვიყავი და ჩემი ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ ეს მოხდარიყო. რაც შეიძლება ბევრ ოლქში, დარწმუნებული ვარ, რომ დანის გარდა პირველ ტურში რამდენიმე ოპოზიციონერი კანდიდატი პირველ ტურში გამარჯვებას მოიპოვებს, ამაში მე ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ოქტომბრის თვიდან აბსოლუტურად სხვა ვითარება გვექნება და გახურდება, თუ შეიძლება ასე ითქვას, საარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ ქართული ოცნების მიმართ, როგორც ხელისუფლების მიმართ, დობა არის მინიმალიზებული უბრალოდ და ქართული ოცნება ამოვარდნილია საქართველოს ისტორიის ღირებულებებიდან. ამოვარდნილია უბრალოდ მომავლის საქართველოს ინტერესებიდან და არა მხოლოდ ამოვარდნილია. ხშირ შემთხვევაში რბილად ვთქვა, უბრალოდ ეწინააღმდეგება და ამ ყველაფერს ხალხი ხედავს. ხალხი იმას ხედავს ძალიან მარტივ მოცემულობას, რომ ყველაზე მინიმუმ რაც არ უნდა მოხდარიყო, არ უნდა მოხდარიყო შემდეგი რამ. გაჭირებულს კიდევ უფრო მეტად არ უნდა გაჭირებოდა და გაღარიბებული ადამიანი კიდევ უფრო არ უნდა გაღატაკებულიყო მილიარდელი ადამიანის პირობებში და როდესაც ეს მოცემულობაა და მაგალითად გდანში შეესთავაზობ ადამიანს, რომელსაც პოლიტიკა საერთოდ არ აინტერესებს და მისი სახელი და გვარი. ნიკა, ბევრი დრო არ გვაქვს და ერთ კითხვასაც დაგისვათ, თუ შეიძლება. პოლიტიკაში თქვენ ალბათ ნახეთ პრემიერობის შესაძლო კანდიდატების შესახებ პრეფერენცია ოპოზიციური კოალიციის გამარჯვების შემთხვევაში ოპოზიციური კოალიციის პრემიერობის კანდიდატად ვინ წარმოუდგენიათ? მიმდევრობა ასეთია: დავით ბაქრაძე, გიორგი ვაშაძე, ოღონ სადეგი აღმაშენებლის წარმომადგენელი, ახლა გრიგოლ ვაშაძე და შემდეგ მიხეილ სააკაშვილი. თქვენი პრემიერობის კანდიდატი არის მიხეილ სააკაშვილი. რას გეუბნებათ? ეს გამოკითხვა რომ ჩატარდა, მაშინ მიხეილ სააკაშვილი არ იყო დასახელებული პრემიერობის კანდიდატად? და დათო ბაქრაძეც, რომელიც ახლაც არ არის. დავით ბაქრაძე არის კანდიდატი. დასახელებული, მაგრამ ეს უნდა აღინიშნოს უბრალოდ თუ კულების დროს არის. ხო, აქედან გიორგი ვაშაძე და მიხეილ სააკაშვილი არიან ოფიციალურად. ბატონო, მოგხსმინოთ ბატონიკოს. მოდით, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი საქართველოსი წლის ბოლოდან? ამას გადაწყვეს ამომრჩეველი, არ ვარ ორიგინალური და ვერ ვიქნები. ეს არის მარტივი ჭეშმარიტება, ასე იქნება. მე ღრმად ვარ ასევე დარწმუნებული, რომ შემდეგი ხელისუფლება, ხა ტყუილს ნუ ვეტყვით ერთმანეთს, ხო, შემდეგი ხელისუფლება იქნება კოალიციური ხელისუფლება უმაღლესი ალბათობით და ეს ასე იქნება. რამდენიმე პარტია იქნება წარმოდგენილი ხელისუფლებაში, დიდი იქნება წილი ხელისუფლების, დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობა, გარდაიცვალა ოპოზიცია, ძალაერთობაშია ბლოკის, თუმცა როგორც კოლევებიც ცხადყობს, არაერთი იქნება სხვა რამდენიმე პარტიაც წარმოდგენილი ამ ხელისუფლებაში და ჩვენ მერე ამის შემდეგ რა თქმა უნდა გადავწყვეთ ხალხთან ერთად ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი. მე დარწმუნებული ვარ პოლიტიკურად გადაწყვეტილებას მიიღებს ხალხთან ერთად ის შემადგენლობა, რომელიც პარლამენტში იქნება ასე ვთქვათ წარმოდგენილი და კი ბატონო, და კიდევ ერთი კითხვა, ნიკა, თქვენ აი რამდენიმე წამის წინ, წუთის წინ თქვით რომ არჩევნები ხურდება და ეს ციფრები კიდევ უფრო მეტად შეიცვლება, თქვენ ვარაუდობთ რომ უფრო ოპტიმისტურად ოპოზიციის მიმართულებით, ხო, ხელისუფლება შეიძლება სხვა იმედები ქონდეს, თუმცა ფაქტია რომ თუნდაც წინაკლებასთან შედარებით ხელისუფლების მაჩვენებელი ოდნავ, მაგრამ მაინც მოკლებულია.
თან იმასაც თუ ვიტყვით რომ ეს კვლევა დამთავრდა 7 სექტემბერს, ანუ საზაფხულო განწყობის კვლევაა ეს და არა საშემოდგომოსი, მათ შორის ეს ეპიდაფეთქებები მერე და მერე წამოვიდა თავისი ნეგატიური შედეგებით და ეკონომიკური, სოციალური პრობლემები სექტემბერ-ოქტომბერში უფრო თვალსაჩინო იქნება უბრალო მოქალაქეებისათვის. ამაში ობიექტურად უნდა დაგეთანხმოთ, მაგრამ აი გახურებას რაც შეეხება, ხო, თვითონ საარჩენო კამპანია რო გასახურებელია და ერთ-ერთი მთავარი გამხურებელი პოლიტიკურ პარტიებს შორის რომ ნაციონალური მოძრაობაა და ამ ხრივ საერთო ეროვნული კამპანიის კუთხით რომ აშკარა ცოტა სისუსტი, აი დღეს მოვისმინეთ რომ ბატონმა ზალიკომ გააკეთა განცხადება, ნაცმოძრაობა იწყებს ახალ კამპანიას, დაავალე მიშას. აი თქვენ რას დაავალებით მიშას და ნაცმოძრაობა რას აპირებს იმისთვის რომ უფრო აქტიური საარჩენო კამპანია აწარმოოს ქვეყნის მასშტაბით? აქტიური კამპანია სულ რამდენიმე დღეში დაიწყება, მე ვფიქრობ თვენახევარი იქნება ძალიან საკმარისი იმისათვის რომ ხალხმა მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და მე მინდა თქვენ ეთერი გამოვიყენო თხოვნისთვის მოსახლეობისადმი, რომ ყველანი უნდა ვიყოთ იმ პოზიციაში რომ გამოცხადდეთ 31 ოქტომბერს საარჩევნო ურნებთან. 31 ოქტომბერს წყდება არაუბრალოდ არჩევნების ბედი, რომელიც გამოვალეს დამარცხებულსა და გამარჯვებულ სუბიექტებს შორის, ან ერთს ან მეორეს, არამედ ამ ქვეყანა იქნება დამარცხებული, ამ ქვეყანა იქნება გამარჯვებული და ეს არჩევნები განსაზღვრავს ქვეყნის მომავალ მინიმუმ 8-10 წელიწადს დარწმუნებული ვარ ამაში. ბუნებრივია, ეხლა სხვადასხვა პროგრამებით წარდგება სხვადასხვა ოპოზიციური პარტია. მე აბსოლუტურად არ ვემხრობი იმით, რომ ოპოზიციური პარტიები ეხა უნდა ჩხუბობდეთ, იმიტომ რომ ველზე ვარ გასული და ხალხს სტრესავს ის, როდესაც ოპოზიციონერი ეკინკლავება ოპოზიციონერს, მაგრამ ესეც უნდა იქნეს მიღებული როგორც მოცემულობა, ვინაიდან ჩვენ ვართ კონკურენტები, ჩვენ მონაწილეობთ არჩევნებში, მაგრამ შევთანხმდით, რომ ვართ ყველანი ბიძინა ივანიშვილის როგორც ოლიგარქის წინააღმდეგ. ამიტომ ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. საბოლოო ჯამში ყველა ოპოზიციური პარტია დადგება ერთად. ამაში ვარ ღრმა დარწმუნებული, ისევე როგორც ეს მოხდა 20 ივნისს. და რაც შეეხება კამპანიის, ასე ვთქვათ, გახურებას, როგორც უკვე აქ ითქვა, ბუნებრივია, საჭიროება ამას მოითხოვს. მე პირადადაც მხოლოდ დაშევიყავი სამი თვე, ასე ვთქვათ, შემოფარგული მუშაობით. ფაქტია, რომ გუდამი კარგად გაგიხურებიან, ბატონო ნიკა, შედეგები ამაზე მეტყველებს. კი, 52% სერვიზული შედეგი. კამპანიის ყველა ის ოპოზიციონერი, მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც მუქჩაუხელად იქნება არჩევნების ბოლო დღემდე ბრძოლაში, მე დარწმუნებული ვარ, მიაღწევს ძალიან კარგად. მადლობა ნიკამელიას, დიდი მადლობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერს. მაპატიანიო, შევახსენოთ მაინც ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ოპოზიციიდან კიდევ ერთ კანდიდატს, აი გიგლა მიქაუტაძეს, ლელოს კანდიდატს